100000 ევრო გაყიდული ჩვილები და ტრაფიკინგის უმძიმესი ბრალდება ექიმებს. დანაშაულის ადგილი კუნძული კრეტა, თუმცა კვალი საქართველომდეც მოდის. საქართველოდან საბერძნეთში დონორად წასული სუროგატი დედები საზარელ ისტორიებს ყვებიან. ისინი მოატყუეს. ორსულობის პერიოდი უმძიმეს გარემოში გაატარებინეს, თანაც ისე რომ აუკრძალეს ყველანაირი კომუნიკაცია ოჯახის წევრებთან და მეგობრებთან. ეს ყველაფერი კი მხოლოდ 15000 ევროს სანაცვლოდ. Გამოძიების მასალებით საქართველოს შუამავალი რგოლია. ქართველ სუროგატ დედებს ბერძნულ კლინიკასთან სწორედ ქართველი ექიმები აკავშირებდნენ, ამიტომ გამოძიება ქართული უარებითაც ინტერესდება. კურიერი პიესმა ექსკლუზიურად ჩაწერა ის ექიმი, რომელიც საქმის მასალებში ფიგურირებს, მედიკოსი ბრალდებას უარყოფს, თუმცა ადასტურებს, რომ მისი რეკომენდაციით კუნძულზე რამდენიმე ქალი ნამდვილად მოხვდა. Ხანიას განაყოფიერების ცენტრი და ჩვილებით ვაჭრობის ორგანიზებული სქემა მირიან ბოქოლიშვილის რეპორტაჟი. ბანკის კრედიტის გამოგადაწყვეტი ამ შესაძლებლობის გამოყენება. Surogati ქართველი დედის ახსარება შემზარავია, თუმცა გერმანულ მედიაში გასული რეპორტაჟი სევდიან ამბავს არ ეხება. Temit media მას შემდეგ დაინტერესდა, რაც ბერძენმა სამართალდამცველებმა კუნძულ კრეტაზე ჩვილებით ვაჭრობის სავარაუდო სქემა გაშიფრეს. Კვალი კი საქართველომდე მივიდა. Ყველაზე ცუდი იყო საცხოვრებელი გარემო. Აქ ჩამოსვლის შემდეგ მთელი ორსულობის პერიოდში ვიმყოფებოდი მანიპულაციურ კონტროლირებად გარემოში. მეკრძალებოდა სხვებთან კომუნიკაცია, მეგობრების ნახვა. Თავს ვგრძნობდი მარტო, რაც ასეთ სიტუაციაში ძალიან რთულია. საქართველოში მირჩიეს, რომ საბერძნეთში არსებობს ასეთი კლინიკა. Გზა საქართველოდან საბერძნეთამდე ქართულ კლინიკაზე გადის. Ეს გამოძიების ვერსიაა. საბერძნეთში სუროგაციის გახმაურებულ სკანდალში ქართველი ექიმის სახელიც ფიგურირებს. Ბრალი ოფიციალურად წაყენებული არ მქონია, იმიტომ რომ არც არავინ არ დამკავშირებია მათ მხრიდან. გამოძიების მასალებით ირკვევა, რომ მაია ჩაკვეტაძე კუნძულ კრეტაზე მოქმედ სუროგაციის ცენტრსა და დონორებს შორის შუამავლის როლს ასრულებდა. ქართველი ექიმი რუსთავიორთან არ უარყოფს, რომ სუროგაციის მსურველი რამდენიმე ქალი საბერძნეთის ქალაქ ხანიაში მდებარე ცენტრთან მართლაც დააკავშირა, თუმცა დანაშაულებრივ სქემასთან ყოველგვარ კავშირს გამორიცხავს. Ძირითადად საბერძნეთში ხდებოდა ეს პროცესები, მიმდინარეობდა, რაც შეეხება ხელოვნური განაყოფიერება. Თუ ვინმეს უნდოდა ვთქვათ, ესე სმენიათ ვთქვათ, რომ არსებობს საზღვარგარეთ ის პროგრამა, იმის გამო რომ საქართველოში არ უნდოდათ გამოჩენა, ვთქვათ, მიდიოდნენ, რომ ვითომ სამუშაოდ და მსგავს პროცედურაში მონაწილეობდნენ, უბრალოდ მე ვეუბნაოდი, რომ ესეთი არსებობს და შეგიძლია მიმართო. Და თავისი ნებით ეს ვინც გადაწყვეტ და მიდიოდნენ. Თვითონ ეს გოგონები რომ ჩადიოდნენ, რამე პრობლემა თუ ქონდათ თარგმანში, ან რაღაცას ვერ გაიგებდნენ, მირეკავდნენ და მე უთარგმნიდი, უბრალოდ აი თარგმნით კომუნიკაცია მქონდა, თორე კონტრაქტებს და ყველა აი ამ დეტალებს ყველაფერს თვითონ იქ ადგილზე აკეთებდნენ. ჩვილებით უკანონო ვაჭრობისა და ტრაფიკინგის მუხლით ბრალდება ბერძნული კლინიკის ხელმძღვანელობასა და ექიმებს უკვე წარედგინათ. კუნძულ კრეტაზე ჩვილებით ვაჭრობის სავარაუდო სქემით საერთაშორისო მედიაც დაინტერესდა. Პრესა წერს, რომ სუროგატი დედები მუდმივი ექსპლუატაციის ქვეშ იყვნენ. კრეტაზე პოლიცია იძიებს კლინიკის საქმიანობას, რომელიც ექსპლუატაციას უწევს სუროგატ დედებს და ყიდის ბავშვებს დაახლოებით 100000 ევროთ. ხანიაში მდებარე განაყოფიერების ცენტრი გამოძიების ვერსიით დანაშაულის ადგილად იქცა. ქსელ საკუთრებაში ჰქონდა 14 სახლი, სადაც სუროგატ დედებს აბინავებდნენ. ქალები ყვებიან, რომ განიცდიდნენ მუდმივ თვალთვალს და შევიწროებას. გაყალბებული საბუთებით საბერძნეთიდან ჩვილების გაყვანა სავარაუდო დანაშაულის მხოლოდ ერთი ეპიზოდია. გარკვეულ შემთხვევებში უშვილო წყვილები მოტყუებული რჩებოდნენ და სუროგაციაში დიდი თანხის გადახდის მიუხედავად ქვეყნიდან ახალშობილების გაყვანას ვერ ახერხებდნენ. გეგონა, რომ საბერძნეთი უსაფრთხო ადგილი იყო, სადაც ჩამოსვლა შეგვეძლო, თუმცა სამწუხაროდ ეს ასე არ აღმოჩნდა. პრობლემა ის არის, რომ სუროგატთა ნაწილი უკან გაიქცა თავიანთ სამშობლოში. ხშირ შემთხვევაში ინფორმაციაც კი აღარ გვაქვს, არიან თუ არა ისინი ისევ ორსულად. რა თანხას უხდიდა სუროგაციის უკანონო ქსელი ქართველ დონორებს? ბერძნული მედიის ინფორმაციით საქართველოდან კუნძულ კრეტაზე ჩასულ სუროგატ დედებს ანაზღაურების სახით 15000 ევროს ურიცხავდნენ, თუმცა მათ ნაწილს შენგენის ზონაში ცხოვრების სამთვიანი ვადის გასვლის გამო სოლიდური ჯარიმები დაეკისრა.